ჩვენი არაჩვეულებრივი ნუცა მამულაშვილი და უცა პირმისაშვილი რომლებიც წავიდნენ ხო? ბევრი კარგი სიუჟეტი და რუბრიკა გააკეთეს, იმოგზაურეს და წავიდნენ სოფელ ნავაზში. კი ბატონო. ნავაზი იცით რომელი სოფელია? მე ვიცი. ატახტართან და გადაუხიოთ და იქვე მარცხნივ. ხო ასე? საოცარი პასუხის გებლობით, საოცარი შრომით, საოცარი ენერგიით და ალამაზებენ სოფელს, ქუჩას, სახლებს, ლამაზად და როგორ ხდებიან ახალ წელს, ამას ჩვენი არაჩვეულებრივი უჩა და ნუცა მოგვიყვებია. იმედის დღე ამჯერად სოფელ ნავაში ჩამოვიდა და ამ განსაკუთრებულ სოფელში მართლაც განსაკუთრებული წინასაახალწლო განწყობა. ქუჩა აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ ქუჩების გალამაზებაზე აქაური მაცხოვრებლები ყოველთვის ასე ერთად ზრუნავენ და ჩვენ სოფლის ცენტრში სწორედ აი ამ ჯადოსნურ სამზადის შემოვუერთდით. მოდი ერთად დავკიდეთ, ხო? ჩამოკიდე. ოჩა, ძალიან მაგარი გოგო ხარ. რა ქვია შენ, მხარი? ნიაკო, რამდენი წლის ხარ? 4 წლის არ. მოგწონს ჩვენი ნაძვის, ხე? თუ ნავაში ჩვენსავით ახალ წლამდე ერთი დღით ადრე ჩამოხვალთ, ყველაზე უკეთ მიხვდებით, თუ რატომ არის ეს სოფელი გამორჩეული. ამ ყველაფრის მთავარი მიზეზი აქ მცხოვრები ადამიანები არიან. ადამიანები, რომლებიც საკუთარ კუთხეს არტოვებენ და სოფელს ასე ერთად ყველას დახმარების გარეშე აცოცხლებენ. ბავშვებო, მომიყევით ახლა როგორ ემზადებოდით აი ამ ახალი წლისთვის, რა ხდებოდა სოფელში? საერთოდ ნაოზა ამ ახალ წლებს უკვე 4 წელია ერთად აღნიშნავს. თენ სოფელი შევკრიბებით ხოლმე 31-ში და ერთად ხვდებით ახალ წელს ენერგიულად და რაღაცნაირად. ეს სათამაშოები და საერთოდ ეს ყველაფერი რაც აქ არის, ყველა მსახლებიდან გამოვიტანეთ, არაფერი არ დავინანეთ და ასე ნაოზა გამოგვივიდა. და ესე შეაგროვეთ თელმა სოფელს. დიახ. ნაოზისთვის არაფერი არ გვენანება. ახალი წლის გარდა გვაქვს ცალკე დღესასწაულებით, ყოველთვის ვიკრიბებით, შაბათობით, ვალაგებთ, ვცდილობთ, რომ ჩვენი სოფელი იყოს სუფთა, სუფთა გარემოში ვიცხოვროთ. ეს სოფლის ახალი თავგადასავლები მას შემდეგ დაიწყო, რაც 9 წლის წინ აქ თბილისიდან ახალგაზრდა პედაგოგი, დღეს კი სოფლის ბიბლიოთეკარი ოთარ მუზაშვილი დაბრუნდა. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ დღეს აქ ყველაზე ჯადოსნური 2022 წელი დადგება. და მასთან ერთად, რა თქმა უნდა, აქაური ხალხის, ადამიანების, რომლებიც ყოველთვის მზად არიან ოთოს იდეებს ფრთები ერთად შეასხან. პირველი ჩემი ურთიერთობა მოხდა ბავშვებთან ეს დინარეზე. ვანაობდით ერთად, ერთად ვიკრიბებოდით და აქედან დაიწყო, რომ შეგვეძლო ბევრი რამე კარგი გაგვეკეთა ერთად. და გადავწყვიტეთ, რომ მიტოვებული საფლავები დაგველაგებინა პირველად. მე ახლა სადაც ვიმყოფებით, ახლა ეს ბიბლიოთეკის შენობა, მეყო საქელეხო დარბაზი. და გადავწყვიტეთ, რომ საქელეხო დარბაზი გადაგვეკეთა ბიბლიოთეკად. რაღაცნაირად გამოუცხადეთ სიკვდილს პროტესტი. უმთავრესი რაც არის ჩვენთვის, ჩვენი პატარა სოფელი როგორ შეიძლება რომ გავხადოთ ბედნიერი და ჩვენ თვითონ მოსახლეობამ შევძლოთ ბედნიერება. ოთო აქაურ ახალგაზრდებთან ერთად ხშირად აწყობს პოეზიის საღამოებს, ხელოვანებთან შეხვედრებს, ფილმის ჩვენებებსა თუ სხვადასხვა ფესტივალებს. მეტიც, სოფელ ნავაში ღამით კლუბური მუსიკის ხმასაც ხშირად გაიგებთ. თუცა ამასობაში იცი რომ ჩვენ შემოვხვიეთ ნოდარ დუმბაძის ქუჩაზე. ქუჩას ხვეთაშორის ამ სოფელში როგორც ვიცი ბევრ ასეთ ქუჩას შეხვდები, რომელსაც სოფლის მაცხოვრებლებმა თავად დაარქვეს ქართველი კლასიკოსი მწერლების და პოეტების სახელები. და ძალიან საინტერესოა რომ არა მხოლოდ დაარქვეს, არამედ საკუთარი ხელით ამოტვიფრეს აი ეს სახელწოდებები. მოდი ახლა მე და შენ ამ ქუჩებს გავუყვეთ და შევიხედოთ რა ხდება ოჯახებში და როგორ გავიგოთ განწყობა ხო მათი? გავიგოთ განწყობა როგორ ემზადებიან. და შევხვდეთ თავარნაძვის ხესთან საღამოს უკვე. წავედით. მივუყვები ქუჩებს, რომლებიც დიდი ადამიანების სახელს ატარებენ. მალე ერთ-ერთ მათგანზე საინტერესო და ორიგინალურ სახლს ვაწყდები. უფრო სწორად, სახლს ბორბლებზე.
Շիգնիտ Չեսուլսկի ասետիվ է սայինտերեսո մասպինձելի մխտեպա։ Ձալ կաջայիա, խշիր մոգզավորոբաստա կալակիս աչկարեբուլ ռիտմս սոպլիս խոպա արչիա, դա նավաշից խորեբա կատացույտա։ Մարդալիա միսի սախլի մոծրավիա թումցա, իս ասուաս աղարսա դապիրևս։ Ամսոպելջի գաչերդից դուք իդիապիրով թրով սատ մեծ աղպիտեց։ Հար ամսոպելջի գաչերդից, ամսոպել զաղար գաղցտեմից, գամորից խուլի է, գամով դինարի կինարով, ամսոպել այնդենի սիկարուլ դասիտվով մաչուկա դա մանախարով, ամազը զամոտ Հոգորսկի շեմուդի խարտք ենս ես ոչ է եգրվ է գրձնովա ես սախալցլո գանցղովա, սատ խուտեմիտ, ավը տակ խուտեմիտ։ Սոպելիս է իմոպս, Սոպելիս ծենչի, իկպիքնեմիտ, չէ խուտեմիտ, ախալցելստա Սոպաշի մե ամպատարը Սոպլիս, էրդ պատարը կուչազ է, բետոշվիլը բիս ոջախ սվեստումր է։ Ակ նավազելի բավուշվաբի սախալցլո սուրվիլ է պսերթադագրով է բեն։ Դա շորեղու լապլանդիաշի թովլիս բաբուաստան գասակսավուն Մետ դա ուծերը մին գրոմ ումիտանոս լեկով։ Մոտիտ, կանից արելավից ագույքիտ, խոչագից լիատ։ Թովլիս պապա, մե մինդա մանքանա ռոմելից ախողուլա դատիս։ Մե մինդա սկեիտ բորդի, ծերս դեմ է դիտեպաշվիլի թովլիս չեմ տավադելիս դղեզը մեր ուտ խարիրով ոմինտ անոսում մոտոց շիկլիտ։ Հանու սա խոծոցած տավարը դա տավադելիս դղեզտույս, այս խողովի մերտը։ Աղմոչնդարոմ ամոջախիս դիասախլիսիս, կալբատոնի նինոս խելիտ մոմզադեմուլի գոզինաղի թել Սոպելշի գանդքմուլի է։ Կալբատոնի գիտ խարիտ սրարիստք են եմ գոզինաղիս, ստավարիս այի դումլ Այր ոմոգուպ ատր հաղթեպա խոլմի ախարեցրիս գամես տք են Սոպելշի, այդ թե ակտի ուրի Սոպելի է, ձալի են ախալ գազդեմի է, խանշի շեսուլ է, բիցկի միդի են նազվիս խեստան, դա մտել գամես ատարեմ է։ Եխլ ուպրոմ խիարլի մուսացպենի, ուտա Համրջովա, ակ խավիս դա լեղա, շեից լեղա։ Հատլովա։ Ուչա։ Մոխետի։ Մոխետի, նախետանի ստիկ եմրիելի գոզինակի, մողամզադը շենցունդա գասինջու ավուցիլ է։ Սուրվիլ է միս ասրուլ է, բաց չէ ուծույ, ամ Հանգ եմ ռիելի եմ։ Մալ է օգրոսպրատ կանաթեպուլ կուչեպշի թելի Սոպելին թավար նացույս խեստանի գրիպևա։ Իկ սադաց, որիտես ոտտահորից լիստատ գոմաս, Սամեզովլո էրթը դաղնիշնուս։ Վրծմուն դեպիտ, էս Սոպելի էրթի դիդի ոջախիա, դա սաղուկատեսո մագալիթի իմիս թուր ոգոր շեգույցլի աչվանի խովոլդղի ուրոբա խես աստավուլատու ակցիոտ։ Հոգորի այս գանց խովար, ոտեսաց սակութարի շրոմիս շետեք սխետա ուտտա, այի ասետի մագարի ախալից ալի գեկնեմատ։ Հավիցի ձալիան արգի գանց խովարդա, ձալիան մոգուս ունստա գույպաս։ Սրուլի է ծակարտելոս նավազի սախելի թուղոցով շոբ ախածըս դամդեքս, դու է պատիժերբի գելոդ է միտ նավաշի դիդի սիխարում։
აი ამ ზღაპრული და ფერადი ადგილიდან ყოველას გიმოცავთ ახალ წელს. გისურვებთ რომ ასეთი ბრწყვიალა წელი გქონდეთ ყოველას. 1 2 3 გიმოცავთ! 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 მალე კალენდარზე 2021 წელს გადავშლით და ახალი წლის ათვლას ახალი იმედებით დავიწყებთ. ფიქრობ, სწორედ ნავაზისნაირი ამბებით იწყება ხოლმე დიდი თავგადასავლები. თუ რაღაცას მთელი გულით გააკეთებ, ის აუცილებლად გამოგივა. თავარია გჯეროდეს, რომ ახალი წლის ღამეს სასწაულები მართლა ხდება და ადამიანებს ჯადოსნური დღეების შექმნა თავად შეუძლია.